Საბჭოთა კავშირის დაშლა ანტიკომუნისტური ბლოკისთვის ნამდვილი საშობაო საჩუქარი გამოდგა. ისინი ხომ ამოვლენას 70 წელი ელოდნენ. 1991 წლის 25 დეკემბერს მიხაილ გორბაჩოვმა საბჭოთა სახელმწიფოს არსებობის შეწყვეტა გამოაცხადა. Momdeno damoukidebal darseobis 20 წელი რუსებისთვის ქარტახილებით ახსავსე იყო საბჭოთა კავშირის დაშლიდან 2 წელიწადში რუსეთის პარლამენტში კომუნისტებმა პირველი პრეზიდენტის ბორის ელცინის დამხობას სცადეს. მოსკოვის ცენტრში ტანკებმა პარლამენტის შენობას ცეცხლი გაუხსნეს. Ორივე მხარეს 600-მდე ადამიანი დაიღუპა და დაიჭრა. Ამის შემდეგ იყო ჩეჩნეთი, რესპუბლიკის დედაქალაქი გროზნო დაბომბებმა მიწასთან გაასწორა. Grozno მეორე მსოფლიო ომის დროინდელ Stalingrads დაემსგავსა. 1998 წელს, როდესაც ნავთობზე ფასები დაეცა და რუსეთის ეკონომიკა კრიზისში აღმოჩნდა, ჩეჩნეთში დროებითი მშვიდობაც დამყარდა. 1990-იანი წლების ქაოსის შემდეგ რუსებს ძველი კაგების უცნობი ოფიცერი ვლადიმირ პუტინი მოევლინათ, რომელიც 2000 წელს პრეზიდენტად აირჩიეს. Საკმაოდ პროფესიონალური პიარ ჯგუფის მუშაობის შედეგად Putini უკვე 10 წელია რაც რუსეთის ხელისუფლებაშია. Ის აკონტროლებს რუს ოლიგარქებს. Ერთ დროს ყველაზე მდიდარი რუსი ბიზნესმენი მიხაილ ხოდორკოვსკი უკვე 7 წელია რაც ციხეში ზის. Putinis მოსვლასთან ერთად მეორე ომი დაიწყო ჩეჩნეთში, სადაც მანამდე ადამიანების გატაცება ჩვეულებრივი მოვლენა გახდა. Მოსკოვის ცენტრში ჟურნალისტი ანა პოლიტკოვსკაია მოკლეს, რომელიც ჩეჩნეთის ამბებს აქტიურად აშუქებდა. Დასავლეთთან ურთიერთობების საგრძნობლად გაართულა საქართველოს სეპარატისტულ რეგიონში სამხრეთ ოსეთში ტანკებით შესვლა. მოსკოვმა განაცხადა, რომ მან თავისი მშვიდობის მყოფელები დაიცვა, თუმცა რუსული ტანკები საქართველოს სიღრმეში აღმოჩნდნენ. Ომმა ბატონი პუტინი საკმაოდ გააძლიერა, ის ხელშეუხებელი გახდა. სექტემბერში მან და პრეზიდენტმა მედვედევმა გამოაცხადეს, რომ მარტის საპრეზიდენტო არჩევნებზე ისინი თანამდებობებს გაცვლიან, თუმცა ამ გარიგებას რუსეთში უკვე ბევრი მოწინააღმდეგე გამოუჩნდა. 10 წლიანი ეკონომიკური ზრდის შემდეგ რუსეთში ჩამოყალიბებულ საშუალო ფენას პოლიტიკური თავისუფლების სურვილი გაუჩნდა. Რუსეთში ინტერნეტის საშუალებით უკვე საკმაოდ ხალხმრავალი დემონსტრაციები ეწყობა. Მომდევნო საპროტესტო აქცია კი 24 დეკემბერს არის დაგეგმილი. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.